სააპელაციო სასამართლომ წარმოებაში არ მიიღო კუდ-ის დირექტორის ყოფილი მოადგილის ვაჟა ლელუაშვილის საჩივარი. ადვოკატი ამ გადაწყვეტილებას უსამართლოდ მიიჩნევს. შესაბამისი გარემოებების, მოძიების, შემთხვევაში აღმკვეთი, ღონისძიების, შეცვლის, მოთხოვნით, ზაზა, ვაშაყმაძემ შესაძლოა თბილისის საქალაქო სასამართლოს მიმართოს. კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის დირექტორის მოადგილე ვაჟა ლელუაშვილი 15 ნოემბერს დააკავეს. მას ბრალადედება სამსახურებრივი მდგომარეობის გამოყენებით, კერძო საუბრის უნებართვო მიყურადება, ჩაწერა და კომპიუტერული სისტემის მეშვეობით ინფორმაციის მოპოვება. წარდგენილ ბრალდებაში ლელუაშვილი თავს ნაწილობრივ დამნაშავეცნობს. რაც შეეხება შინაგან საქმე და სამინისტროს დანარჩენ მაღალჩინოსნებს, მათი პროცესი სააპელაციო სასამართლოში დღეს 3 საათზეა ჩანიშნული. ისინი წინასწარი პატიმრობიდან გირაოს სამართლოდ გათავისუფლებას ითხოვენ.